ესე ჩვენი სახსრებით გამოვიყვა. არ უნდა დიდიყინო, ამაღამა ყველა გაუგებს და მამხარეზე და აღარ მოდი. არ ვიცი მე, არ წყალი მაქვს. არაფერი არ მაქვს. აი ქავთხო რომ მესამე საფულს. აი ეკა სკოლა იძლევს ისოში. ტოლილეთ. არ წყალი მაქვს, არ ჩუკი მაქვს. არ დენი მაქვს, არაფერი არანაირი, არაფერი არ მაქვს. არ მაქვს იმიტომ რომ აი ქა დაბლა არ აქვს წყალი და მესამეზე ვინა მომიყვა. ესა თავზე უნდა მივიყუდე, ესა გვერდზე უნდა ვიდი. ეს წყალია, რომელიც თვითდინებით გამოდის და ასევე საცოდაობით გამოიყვანა ამ სოფელმა, ესე 50-50 ლარი რო დადოს უყოლამ და აი ესე რო გამოიყვანა. ხო გეუბნებით, აი ამ მთის იქით, დანახვისის მთის ძირში არის წყაროები, რომლებსაც თუ გამოიყვანენ კაპიტალურად, ამ სოფელს ყველამდე ეყოფა. მაინდამაინც საიდანღაც 20-30 კილომეტრი რაშორებით სადღაც ბობნებიზეოთ, ბოშურიზეოთ საიდანღაც მოყავთ წყალი, რომელიც ზაოცსა და ის პატარა ატენი როა დიდატენი ფუხატენი ისა ფუხანტუბანი დეგეულ არ ახოფნის აქამდე იმ წყალს როგორ მოვა რაც ფიზიკურად არ არის ეხლა ერთ საკითხი ისმის არ ახოფნის იმას ვისაც მიწოდება აქვს დღევანდელ დღეს და მეორე აკვაკეთებთ მილებს რომელსაც ჯერ წყალი არ გაულია არ არის ჯერ აქ წყალი გავლილი და იქ აქვს ორ დღეში ერთხელ და აქ როდის იქნება? რამდენი უნდა დაემატოს ახლა ამა? საიდან უნდა მოვიდეს ის წყალი, რომ ამათაც მივაწოდოთ ბოლომდე? ტრუბა დევს აქა. ახლა მეორეთი თხრიან, რომ აი ეს ტრუბა ჩადო. ის ტრუბა უნდა ამოიღონ. თხრიან, რომ ამოიღონ ის მილი და ეს მილი ჩავდო. ხა გავყიდე, ხა ვიყიდე, აი მილი არ უნდა გაცო ამ წყალს. მილები რაში გჭირდება? წყალი გვინდა, წყალი. ხელი სოფელი 145 კომლი საიდან საზრდოთ? ეგ თვითდინებით მოდიოდა, რომელიც მე აი მიწის გზების გასწორების ამბავში დაიკარგა. ამოიღეს იქიდან მიწა, აიღეს რაღაცები, აიღეს და ის წყალი დაიკარგა. და ეხლა ტენდერი უნდა გამოცხადდესო, რომ იმ წყლის მარაგი იპოვონ, საწავი და მაგასაცხოფული უნდა, მაგასაცხო ყველა ხარჯზეა, ყველაფერი დამოკიდებულია. დღესაც ვიყავით სასული ჩვენ, მე ჩემი სპეციალისტი თბილისში ამასთავაზე სამხრეთის ექსპერტიზაში ვიყავით, სამხრეთში ვიყავით ჩასულები, რომ შემეთანხმები და საძიებელი სამუშაოები ამაზე ჩასატარებელი, რომ ის წყალი რა მიმართულებაც მიდის, ისე მის მიმართულება მივცეთ და ესე რეზოლუციაში მოვაწეროთ. დღეს ვიყავით სასული. ანუ წყალი დაიკარგა თუ არ? არა, წყალი მიმართულება შეიცვალა. უბრალოდ საწავლე ეს ყო. Ну, აი ზუსტად მაგის დადგენაზე ვიყავით სამხრეთის ექსპერტიზაში, იმიტომ რომ ის ძალი, რომელიც ზალუშიც გამოდიოდა, ხდებოდა რეზერვუარში, ის როდესაც მოხდა გზის დაგება, დადგებნა გზისა, ხო, აქედან დაიმ ბალასტის მოხსნა ზემოდან ხრიდან ძალიან დიდი სამუშაოები ჩაატარეს გზებთან დაკავშირებით და აქედან ჩვენ ვესაუბრეთ საგზაო დეპარტამენტში წარმომადგენელს პრესამსახურის მეშვეობით, რომლებაც გითხრეს იმ გზა არაფერ შუაშია ამ შემთხვევაში. აი ჩვენ შეგვიძლია დავუწყოთ, ეგ პრობლემა არ იქნება, ეს ნებისმიერ ელემენტარულია.